ჩქარდება მოსკური ფესტივალი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი რეგიონისათვის, ასევე ახალციხისათვის და როგორც ქალაქის თემისათვის. ყველას გთხოვთ, რომ მოგზანდეთ, მიიღოთ მონაწილეობა ამ ფესტივალში და ერთი კაი ღონისძიება ჩავატაროთ ახალციხისათვის და ახალციხელებისათვის. იქნებიან მოწვეული სტუმრები, იქნებიან ძალიან ბევრი წარმოდგენილი იქნება სხვადასხვა სფეროში, როგორც სამრეწველოთ, ასევე იქნება ადგილობრივი ნაწარმის გამოფენა და ყველას მოუწოდებ, რომ გასართობი პროგრამები იქნება ძალიან ბევრი და გთხოვთ, მოგზანდეთ და დაესწროთ ფესტივალს.